Repeat this. Vasudevaya. Om Namo Bhagavate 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 Vasudevaya. So we're reading from Srimad Bhagavatam, Canto 6, Chapter 2, text number 13. ჩვენ მოგესალმებით, ჩვენ ვკითხულობთ შრიმად ბჰაგავატამს, მეექვსე სიმღერის მეორე თავის მეოცე ლექსს. Text number 20, Maharaj, right? 13. 13. 30. 13. 13. 13. Atenam mapanayata. Kritashesha Yad aso Bhagavan nama Priyamana samagrahit Tenam ma ma sorry. Tenam ma panayata Kutasha Nishkritam Yad aso Bhagavan nama Priyamana samagrahita Priyamana samagrahit Atenam ma panayata Vitasha shaga Nishkritam Vitasha shaga Nishkritam Yad aso Bhagavan nama Mriyamana samagrahit Atainam ma panayata Vitasha shaga Nishkritam Yad aso Bhagavan nama Priyamana samagrahit Once more. Atainam ma panayata Vitasha shaga Nishkritam Yad aso Bhagavan nama Priyamana samagrahit. Anybody? Ata, therefore. Enam, ამიტომ. Him. მის აჯამილას. Ma, do not. ნუ. Apanayata, try to take. ეცდებით წაიყვანოთ. Krita, already done. შესრულებული. Ashesha, unlimited. უსაზღვრო. Aganishkritam, Atonement for his sinful actions. Atonement for თავისი ცოდვების მონანიება. Yet, Yet because because რადგან aso aso he იგი Bhagavat Nama, Bhagavat Nama the holy name of the Supreme Personality of Godhead, ღმრთების უზენაესი პიროვნების წმინდა სახელი. Mriyamanaha, Mriyamanaha while dying, while dying მომაკვდავი. Samagrahit, Samagrahit perfectly chanted. Perfectly უნაკლოდ იმეორებდა. Translation. chanted. At the time of death, this Ajamil helplessly and very loudly chanted the holy name of the Lord, Narayan. That chanting alone has already freed him from the reactions of all sinful life. Therefore, O servants of Yamaraj, do not try to take him to your master for punishment in hellish conditions. თარგმანი. სიკვდილის ჟამს აჯამილა სასოწარკვეთილი იმეორებდა უფლის, ნარაიანას წმინდა სახელს. მარტო ამ გალობამაც განწმინდა იგი მთელი თავისი ცოდვების შედეგებისაგან. ამიტომ, ო იამარაჯას მსახურებო, ნუ ეცდებით თქვენს მრისხანე ბატონთან წაიყვანოთ იგი ჯოჯოხეთში სასჯელის მოსახდელად. Purport. The Vishnu Dutas, who are superior authorities, gave orders to the Yamadutas, who did not know that Ajamil was no longer subject to tribulation in hellish life for his past sins. Although he had chanted the holy name of Narayan to indicate his son, the holy name is so transcendentally powerful that he was automatically freed because he had chanted the holy name while dying. Ante Narayana Smritihi. As Krishna confirms in Bhagavad Gita 7.28, Yesham twantagatam papam junanam punya karmanam te danva mohanir mukta bhajanti mam dridha vrataha. Persons who have acted piously in previous lives and in this life, whose sinful actions are completely eradicated and who are freed from the dualities of delusion, engage themselves in my service with determination. Unless one is freed from all sinful reactions, one cannot be promoted to the platform of devotional service. Elsewhere in Bhagavad Gita 8.5 it is stated, Antakale chamam eva param mukta aveva ya prayati samadhavam yati nasti samshaya. If one remembers Krishna, Narayan, at the time of death, one is certainly eligible to return immediately home back to Godhead. განმარტება. იამადუტებთან შედარებით მაღალი უფლებებით აღჭურვილმა ვიშნუდუტებმა აუკრძალეს მათ ხელი ეხლოთ აჯამილასთვის, რადგან იცოდნენ, რომ ამ უკანასკნელს ცოდვები გამოსხიდული ჰქონდა და ჯოჯოხეთში წამებას არ იმსახურებდა. თუმცა ნარაიანას წმინდა სახელის წარმოთქმისას მომაკვდავი აჯამილა თავის შვილს უხმობდა ამ სახელს ტრანსცენდენტული ძალის წყალობით იგი თავისთავად ამ სახელის ტრანსცენდენტული ძალის წყალობით იგი თავისთავად განთავისუფლდა. ანტე ნარაიანა სმრიტი, როგორც კრიშნა ადასტურებს ბჰაგავად გიტაში, ისინი ვინც წარსულსა და ამ ცხოვრებაში ღვთისმოსავნი არიან, რომელთაც ზურგი აქციეს ცოდვებს და განთავისუფლდნენ ილუზორული ორმაგობის გავლენისაგან, ურყევად მემსახურებიან მე. თუ ყველა ცოდვის შედეგებისაგან არ განთავისუფლდა ადამიანი, ერთგული მსახურების საფეხურზე ამაღლებას ვერ შეძლებს. კიდევ ერთგან ბჰაგავად გიტაში 8.5 ნათქვამია. თუ კი კაცი სიკვდილის ჟამს კრიშნას, ნარაიანას გაიხსენებს, იგი უმალვე შინ ღმერთთან დაბრუნების ღირსი ხდება. I finished, Maharaj, reading. Okay. Om Jnanatimirandhasya Jnananjana Shalakaya Chakshurunmilitam Jena Tasmai Shri Gurave Namaha. Shri Chaitanya Manobhishtam Sthapitam Yena Bhutale Svayam Rupa Kadamayam Dadati Swapadantikam Vandeham Shri Guru Shri Yuta Padakamalam Shri Guru Shri Rupam Sarajatam Sahagana Raghunatham Vitam Tam Sajivam Tadvaitam Sabadutam Parijana Sahitam Krishna Chaitanya Devam Shri Radha Krishna Padam Sahagana Lalita Shri Vishakam Vitamscha He Krishna Karuna Sindhu Dinabandho Vigatpate Gopesha Gopika Kanta Radha Kanta Namostute Tapta Kanchana Gaurangi Radhe Vrindavaneshwari Vrishabhanu Sute Devi Pranamami Hari Priye Panchakalpatarubhyascha Kripasindhu Vayevacha Patitanam Pavanebhyo Vaishnavebhyo Namo Namaha. Jai Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhar Shri Vasudeva Gaura Bhakta Hare Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare Hare. So this is the indicating just how merciful Krishna is. ეს იმის დემონსტრაცია გახლავთ, თუ რამდენად მოწყალეა კრიშნა. That even a person who has no, I'm not talking about Ajamil, I'm talking about everybody now. Even persons who have no, the slightest inclination to approach God, Krishna still gives them a chance. და თუ კი ადამიანს, მე ეხლა აჯამილაზე არ ვსაუბრობ, ზოგადად ყველაზე ვსაუბრობ, თუ კი არ აქვს მიდრეკილება უფალი შეიცნოს და საერთოდ ჩაფლულია, მაშინ მას კრიშნა მაინც აძლევს შანსს. Because in this age of Kali, everybody is so unqualified. იმიტომ რომ კრიშნა კალის ამ ეპოქაში ყველა არაკვალიფიციურია. You know, we're in this situation due to, you know, a progression of making wrong choices, sinful, in trying to enjoy the material energy. და იმიტომ რომ ხალხი ცნობილია ისეთი გადაწყვეტილებების მიღებით, რომლებიც არ არის სწორი. But, you know, Krishna is just looking for us to do one thing right. თუმცა კრიშნა მაინც უყურებს ერთ საქმეს მაინც კარგს. This is the mercy of Lord Chaitanya. ესეთია უფალი ჩაიტანიას წყალობა. Even though everybody is, you know, already proven that there's no way out of this material world, he gives them the opportunity by simply chanting the holy name so that all can hear. იმიტომ რომ თუნდაც ნებისმიერს და ყველას განურჩევლად ამ სამყაროში იგი აძლევს შანსს იგალობონ უფლის წმინდა სახელი და ესე განვითარდნენ. So, you know, sometimes we may actually question the mercy of the Supreme Personality of Godhead. ზოგჯერ შეიძლება ეჭვის ქვეშ დავაყენოთ უფლის წყალობის საკითხი. You know, but we should always be completely convinced that, you know, there's nobody more merciful than him. He's actually more merciful than we can imagine. თუმცა, რა თქმა უნდა, სრულად დარწმუნებულები უნდა ვიყოთ, რომ არ არსებობს არავინ მასზე უფრო მოწყალე და ჩვენ, ასე რომ ვთქვათ, სრულიად უნდა მივენდოთ ამ ფაქტს. So, you know, we should never actually think that whatever happens to us, you know, we should understand that, you know, Ultimately, Krishna's mercy will be there if we remain faithful. და უნდა გვახსოვდეს, რომ რაც კი არ უნდა მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში, კრიშნას წყალობა ჩვენთან ერთად იქნება და ესე დაგვეხმარება იგი. There's the example of Putana. აი მაგალითად პუტანას მაგალითი. So, Putana, she was just wanted to, she was, out to kill Krishna by feeding him her breast milk, which was, laden with poison. პუტანას უნდოდა რომ კრიშნა მოეკლა იმითი რომ მოწამლული რძე ეჭმია მისთვის. But Krishna just saw that actually she's approached me to give me her breast, so I'll take it that she's my mother or my nurse. და თუმცა კრიშნამ იფიქრა რომ იგი ჩემთან მოვიდა რომ დამანაყროს და მაჭამოს, ასე რომ მე დედად ან ძიძად მივიღებ მას. I mean, who else would do that? ვის შეუძლია ესე რომ იფიქროს სხვას? And so, what to speak of a devotee who's, surrendering his life to serving or surrendering her life to serving the Lord through chanting the holy name and performing service. და თუ კი ესე იქცევა ამ მაგალითში, მაშინ რა უნდა ითქვას ერთგულზე, რომელიც თავის თავს ანდობს კრიშნას მსახურებას? There's no doubt about what the result will be in due course of time. და საერთოდ ზედმეტია საუბარი იმაზეც კი, რომ რა თქმა უნდა შედეგი იქნება დროთა განმავლობაში. But just like an affectionate parent, if the child becomes sick, then they won't be satisfied until all traces of the sickness have gone and it won't return. ზუსტად ისევე, როგორც მშობლები, რომ შვილი გაუხდებათ ავად და ცდილობენ, რომ ყოველი ნიშანი გაციების თუ ამ ვირუსისა გააქრონ, ზუსტად ამგვარად გვექცევა ჩვენც კრიშნა. And so Krishna is also doing that with his devotee. ზუსტად ამგვარად გვექცევა კრიშნა. მე გავუსწარებ. That we may find ourselves in so many situations, but we should understand that actually we need this to completely get rid of the material disease. და ამ სამყაროში ჩვენი ყოფნის დროს ჩვენ ამ მაგალითს ესე დავინახავთ, თუმცა პირველ რიგში უნდა შევიგრძნოთ, რომ ჩვენ ეს გვჭირდება. In this way, we become eligible to go back to Godhead. და ამის ცოდნით ჩვენ ღირსნი ვხდებით, რომ უკანა ღმრთელებასთან დავბრუნდეთ. We've actually understood Krishna's position. რომ ჩვენ გავიგეთ კრიშნას მდგომარეობა რაშია. Tateno tampansu samikshamano bhunjana evatma vipakam Vibhav namaste Jiveta yo muktipade sa vayabhak. That even though this is a prayer in the 10th canto, this prayer explains how even though a devotee may go through different tribulations, he should see them as a reaction to his sinful life, and the difficulty is purifying him from the tendency to commit more untoward activities. მიუხედავად იმისა, რომ ესე იგი ადამიანი ესეთ მდგომარეობაშია, იგი ცდილობს, რომ უფრო მეტი ცოდვა ჩაიდინოს. And when, what was it? When Pundarik Vidyanidhi, when he heard this verse from the 10th canto, spoken by Mukunda, he actually went into ecstasy, just understanding the mercy of the Supreme Personality of Godhead. თუმცა როგორც კი უფლის ესეთი მწყალობელი ბუნების შესახებ მოისმინა მეათე სიმღერიდან ლექსი, ექსტაზში ვარდება და ზოგადად ჩავარდა ის პიროვნებავე. So Ajamil, when he chanted, he wasn't interested in Narayan. He was just still very materially motivated. Out of fear, he tried to attach himself to the thing he was most attached to in this world, that's his son. და ზუსტად აჯამილაც ნამგვარად საერთოდ არ აინტერესებდა ნარაიანას შესახებ, ვთქვათ, არაფერი, თუმცა შიშის გამო იმ მომენტშიც ძალიან მიჯაჭვული იყო ყველაზე საყვარელ ვინმეს მის ცხოვრებაში, რომელიც თავის შვილი გახდათ. So here it says in the Bhagavad Gita, Yesham tvantapatam papam jananam punya karmanam te dvanva mohanir mukta bhajanti mam vridavrata. And so, we're in this position, it's not because of, some tendency to perform pious activities or approach the Lord previously. ზუსტად ბჰაგავად გიტაში ამაზეა საუბარი, სადაც ნათქვამია, რომ ისინი, ვინც წარსულსა და ამ ცხოვრებაში ღვთისმოსავნი არიან, რომელთაც ზურგი აქციეს ცოდვებს, განთავისუფლდნენ ილუზორული ორმაგობის გავლენისგან, ურყევად მემსახურებიან მე, ანუ კრიშნას. And so, we shouldn't be thinking that, we was a paka devotee in our last life and we made some mistake. Maybe not, even though, on the right, Ajamil, he was actually completely lost in simple life, but he still got the mercy. და ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ ისე, რომ ცოდვილი საქმიანობების ჩამდენნი არა ვართ და ასე რომ ვთქვათ, მაგიტო გვერგო ესე წილად ერთგული მსახურება, არამედ როგორც აჯამილა ძალიან ჩაძირული ცოდვილ საქმიანობებში, მან მაინც მიიღო უფლის წყალობა. We can understand from our position now, or before we came to the devotional service, what we was probably doing in a previous life. და სინამდვილეში ჩვენ ამის დადასტურება შეგვიძლია იმის გახსენებით, სანამ ერთგულ მსახურებაში მოვედით, რა იყო ჩვენი წარსული ცხოვრება, როგორ ვცხოვრობდით? So, maybe not much different from Ajamil, actually. შეიძლება აჯამილასგან საერთოდაც არ განვსხვავდებოდით. So in other words, the lesson we learn is that any little bit of sincere devotional service never goes in vain. და თუმცა საბოლოო ჭეშმარიტება ის გახლავთ, რომ სულ ცოტა ერთგული მსახურებაც კი ცვლის მიმართულებას. This is how Prahlad Maharaj actually prays when he's speaking to the prayers of Prahlad Maharaj in the seventh canto of Srimad Bhagavatam. ზუსტად ესე გალობს პრაჰლადა მაჰარაჯაც მეათე სიმღერაში. He says, Tad Archaram, just a little bit of sincere devotional service can give one complete perfection. იგი ამბობს, სულ ოდნავი ერთგული მსახურება და თქვენ ერთგულ მსახურებაში იძირებით. And so the process that we're going through now is detachment. Bhagavad Gita is telling us become detached from the material world and become attached to Krishna. It's a very simple message. ბհაგავად გიტა გვეუბნება, რომ განეჯაჭვეთ მატერიალურ სამყაროს, მიეჯაჭვეთ სულიერ სამყაროს. აი უმარტივესი მესიჯია. We can't go on the Vaikuntha or the Goloka Vrindavan aeroplane unless if we have excess baggage. და თუკი ჩვენ არ გვაქვს შესაბამისი, ასე რომ ვთქვათ, დაგროვებული ბაგაჟი ბრჭყალებში, მაშინ ვერ წავალთ ვერც ვაიკუნთაზე, ვერც ვრინდავანში. If you go to the airport and you've got excess baggage, they won't let you on the plane. უკაცრავად, თუკი ძალიან მძიმე ჩანთა გვიკიდია, ვერ წავალთ, იმიტომ რომ და მაგალითად აეროპორტში, როდესაც მივდივართ, თუკი ძალიან ბევრი ტვირთი გვაქვს, არ აგვიშვებენ. So we have to leave all the excess baggage behind. ასე რომ ყველა ზედმეტი ტვირთი უნდა მოვიშოროთ. And this is the gradual process of devotional service. აი ესეთი გახლავთ ერთგული მსახურების პროცესი. That is called sadhana, Vaidhi sadhana bhakti. What, Maharaj? It's called Vaidhi sadhana bhakti. ეს ამას ეწოდება ვაიდჰი სადანა භაქტი. In the beginning, we all know that we're very enthusiastic. დასაწყისში ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ძალიან ენთუზიაზმით სავსე ვართ. It's like a completely different life. Everything opens up. Wow. ზუსტად ის იმგვარად, რომ ვა რა განსხვავებული ის ცხოვრებაა, ყველაფერი ჩვენ თვალწინ იხსნება. We've had it, we're actually what they call akinchana gochara at that point, completely materially exhausted. ჩვენ იმ მდგომარეობაში აკინჩარა გოჩარას პოზიციაში ვართ, ყოველგვარი მატერიალურისგან, ასე რომ ვთქვათ, ჩამოშორებული. But then after some time, we soon forget and we start to become, we start to maybe not be so enthusiastic due to our vision of devotional service. თუმცა დროთა განმავლობაში ესეთი ხედვა იცვლება და უკვე რაღაც სხვანაირი, უფრო სხვაგვარი მატერიალური ხედვა შემოდის. I remember one devotee when I was in England, he came to the temple and he looked as if he were on death's door. He'd been on drugs and he'd been in jail and he was just about, I've never seen anybody in such a pitiful condition. როდესაც მე შეუერთდი მოძრაობას ერთხელ კართან პიროვნება ვნახე, რომელიც ძალიან, ასე რომ ვთქვათ, მივარდნილ მდგომარეობაში იყო, რადგან ნარკომანი გახლდათ და ძალიან ბევრ, ასე რომ ვთქვათ, ნარკოტიკებთან ჰქონდა შეხება. And so he kept coming to the temple every day and started to associate. And after some time, he got his health back, and he was eating prasadam, chanting the holy name, and he felt, life's worth living again. და თუმცა იგი აგრძელებდა მოსვლას ტაძარში ყოველდღე და ამის წყალობით იგი ნელ-ნელა გამოსწორდა, გამოკეთდა ჯანმრთელობით, პრასადის მირთმევა დაიწყო, ჯაპას კითხულობდა. And so he went back outside the temple and back into trying to enjoy the material world again. თუმცა შემდეგ მიდიოდა და ისევ ცდილობდა მატერიალური სამყაროთი ტკბობას. Then 6 months later, he was back in the same condition he was when he first came. და 6 თვის შემდეგ დაბრუნდა ზუსტად იგივე მდგომარეობაში, როგორშიც იგი სულ თავიდან იყო. And say if we, and even if we're a little bit more, if we've been practicing devotional service for some time, it's actually, it's quite a comfortable life, isn't it? You know what I mean? და თუკი ჩვენ ერთგულ მსახურებას ვეწევით, ხო? აი,. ვერ დამეთანხმეთ იმაში, რომ ეს აშკარად ძალიან კომფორტული ცხოვრების წესია. Relatively in the mode of goodness, there's not much sinful reaction, and we have to get up in the morning, but it's not so bad. It's nice. Yeah, this is life. And so we settle into this mode. და ასე თუ ისე სათნოების მოდუსში ვიმყოფებით, ხო? კი, ასე რომ ვთქვათ, ცოდვით საქმიანობებს არ ვეწევით, კი, რაღაც გვიწევს ადგომა დილით, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში რო ავდგებით, ვა, ცხოვრება ღირდა. მაგარი. We settle into the comfort zone. და შემდეგ კომფორტის ზონაში ვექცევით ესე. And so this is also, can make devotional service difficult in due course. და ზუსტად აი ესეთი კომფორტული მდგომარეობა ერთგულმსახურებას უშლის ხელს დროთა განმავლობაში. Or if we, sometimes we get in that situation with Madhurya Kadambini, he explains about one of the last stages of, Vaidhi Sadhana Bhakti or Anishta Bhakti, unsteady Bhakti, is we become a little bit steady and then we start enjoying devotional service. We're riding the waves. და მადჰურია კადამბინიში აღწერილია ვაიდჰი სადანა ბჰაქტის ერთ-ერთი ბოლო ეტაპები, სადაც ან ანიშთა ბჰაქტის, როდესაც ადამიანი უკვე ასე თუ ისე გამყარდება ერთგულ მსახურებაში, თუმცა მერე ამით ტკბობას იწყებს. We call it Taranga Rangini, riding the waves of devotional service. და ამას ქვია სანსკრიტულად მაჰარაჯმა რაც თქვა, და ეს ნიშნავს, რომ მივყვებით დინების ტალღებს. We've been around for some time, we're respected and, we have some influence, and this helps us to, enjoy devotional service. შემდეგ, ნუ ჩვენ რაღაც პერიოდი აქ ვართ, დავყავით, უკვე რაღაც სახელი მოვიპოვეთ, ხალხი უკვე პატივს გვცემს და ნუ აი ეს ეხმარება, რომ უკვე რეალურად ტკბობას ვიწყებთ. But this is the wrong reason. და ეს what Maharaj? Wrong reason. And so we're enjoying it because of our position, maybe. But this is not very Krishna conscious. სინამდვილეში ჩვენ ტკბობას ვიწყებთ ჩვენი პოზიციიდან გამომდინარე და ეს არ არის ძალიან კარგი. And so, to maintain this practice, it requires, regular attendance in Bhagavatam, regular hearing, and the association of devotees. და ამ პრაქტიკაში ხო, რომ დავრჩეთ სრულყოფილად, უნდა ერთგულებთან ვიურთიერთოთ, ბჰაგავატამი ვიკითხოთ და ვიურთიერთოთ მასთან რეგულარულად. And here we hear about Ajamil. When once the Vishnu Dutas have spoken, he realized his great good fortune and he became serious about the practice of devotional service. როდესაც მოისმინეს, ესე იგი, ეს განმარტება და აჯამილას სიტუაციას მიუბრუნდეთ, როდესაც მოისმინა ეს განმარტება, შემდეგ უფრო დასერიოზულდა სულიერი ცხოვრების მიმართ. So, yeah, he chanted the holy name in one level, but I'm sure he went, I think he went to Badrikashram or he, anyway, he just fully engaged himself in devotional service, and you can understand he was really actually chanting the holy name with attention. მან ამ მომენტში კი წარმოთქვა უფლისწმინდა სახელი და განთავისუფლდა, თუმცა შემდეგ იგი წავიდა აშრამში და ძალიან დიდი ყურადღებით იმეორებდა უფლის წმინდა სახელებს მრავალი წლის განმავლობაში. You can imagine what his mentality. He didn't want to see the Yamadutas again. და წარმოიდგინეთ მისი, ასე რომ ვთქვათ, უკვე შეგრძნება მას უკვე იამადუტების ნახვა აღარ სურდა. So everything's meant to bring us to really taking shelter of the holy name. ყველაფერს ჩვენ მივყავართ იქამდე, რომ უნდა შევაფაროთ თავი უფლის წმინდა სახელებს. Because the way we chant the holy name is a barometer of our spiritual life. რადგანაც როგორც ვგალობთ ჩვენ სულ წმინდა სახელებს, ეს არის ჩვენი სულიერების საზომი პარამეტრი. It's an indication of our attitude towards Krishna. აი ესეთია ჩვენი ასე რომ ვთქვათ ნიშანი, რითიც ვზომავთ რამდენად კრიშნასცნობიერნი ვართ. In the nectar of instruction, it tells us how to chant. ერთგულების ნექტარში ჩვენ მოცემული გვაქვს თუ როგორ უნდა ვიგალობოთ. It says, Sat Krishna Nama Charitadit Sitapya Vidya Ito Patatta Vasanayasya Na Rochikanu Kinvadara Anudinam Kalo Saiva Justa Swadvi Pramad Bhavati Tadgata Mula Hantri. Is the holy name carries the pastimes and activities of Krishna are all transcendentally sweet like sugar candy. უფლის წმინდა სახელი, მისი გართობები და ფორმა ჰგავს შაქარყინულს. Although the tongue of one afflicted by jaundice of avidya, ignorance, cannot taste anything sweet. და ზუსტად იმგვარად, როგორც სიყვითლით დაავადებული პიროვნების ენას არ შეუძლია რაიმე ტკბილი გასინჯოს. It is wonderful that simply by carefully chanting these sweet names every day, a natural relish awakens within his tongue. შესანიშნავია, რომ მიუხედავად ამისა, პერიოდული დაგემოვნება შაქარყინულისა მასში აღვიძებს სიტკბოების გემოს. ზუსტად ამგვარად, უფლის წმინდა სახელის გალობა ავიდიას უმეცრების დაავადებას აქრობს. And his disease is gradually destroyed at the root. და მის ფესვებს ჰკვეთს. So here it says simply by carefully chanting the holy names. აქ ნათქვამია, რომ მარტივად მხოლოდ უფლის წმინდა სახელის გალობით. Chanting the holy name is not rocket science. ესე იგი, წმინდა სახელის გალობა არ გახლავთ, ასე რომ ვთქვათ, In other words, it's not a complicated thing. არ გახლავთ სარაკეტო მეცნიერება, ანუ ძალიან ჩახლართული რამ. At the end of the day, it's up to the individual to chant very seriously with attention. საბოლოო ჯამში მოითხოვება, რომ პიროვნებამ ერთგულებითა და ყურადღებით იგალობოს უფლის წმინდა სახელი. And the experience we have in devotional service help us to come to that point. და ის, ასე რომ ვთქვათ, გამოცდილებები, რომელიც ერთგულ მსახურებაში გვაქვს მიღებული, დაგვეხმარება ამაში. And then gradually one's chanting becomes improved and it becomes sweet, and we can actually get a taste for the holy name. ასე და ამგვარად, პიროვნების მიერ წმინდა სახელთა გალობა ტკბილი და სასიამოვნო ხდება და იმატებს სულიერი სრულყოფა. And then we come to the next verse, explains about the person who's attained the taste for chanting. და შემდეგი ლექსი უკვე ის დონეა, როდესაც ადამიანმა მიაღწია სრულყოფილი გალობის საფეხურს. Is able to chant the holy name 24 hours a day. ესეთი პიროვნება 24 საათის განმავლობაში უფლის წმინდა სახელებს გალობს. Okay, so Prabhupada did say, he said, one day they were talking about sometimes devotees had a lot of service, and Prabhupada also said this is also chanting. შრილა პრაბჰუპადამ თქვა, რომ ზოგიერთი ერთგული ამბობს, რომ აი ძალიან ბევრი მსახურება მაქვს და ვერ ვასწრებ და ასე შემდეგ. ესეთი მსახურებაც გალობაა სინამდვილეში. A devotee is chanting for protection and service. იმიტომ რომ ერთგული გალობს დაცვისა და მსახურებისთვის. And so, one who's fully engaged in service, that's considered chanting also. და როდესაც პიროვნება მთლიანად დაკავებულია უფლის ერთგულ მსახურებაში, მაშინ იგი ეს განსაზღვრულია როგორც გალობა. And so, all the instructions we need are actually there in the prayers that Prabhupada gave us and the books that he wrote for us. ყველაფერი მოცემულია, რაც ჩვენ გვჭირდება პრაბჰუპადას წიგნებში და მის საგალობლებში. Well, there's one other thing, actually. და ერთი რამ გამომრჩა, ერთი კიდე რა არის რაღაც. Does anybody know what that is? ვინმე მიცის რა შეიძლება ეს იყოს? Trinadapi Sunichena Taradapi. That we chant the holy name of the Lord in a humble state of mind. ჩვენ ასევე უნდა ვიგალობოთ უფლის წმინდა სახელები ძალიან თავმდაბალ მდგომარეობაში. So sooner or later in this material world, we'll develop a humble state of mind. იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ჩვენ გონების ესეთ თავმდაბალ მდგომარეობას განვივითარებთ. We'll come to realize that the material world is a dangerous place. Yadam patam yadvipatam natesham. იმიტომ რომ ბოლოს გავაცნობიერებთ, რომ ეს მატერიალური სამყარო ძალიან საშიში ადგილია, რო ვიმყოფებოდეთ აქ, პადამ ვიპადიადამ. Because Maya is so expert. იმიტომ რომ მაია ძალიან ძლევამოსილია. I was watching, I was on the computer and, and advertisement, and maybe that advertisement, it was a documentary on wildlife. ერთხელ კომპიუტერს ვუყურებდი და ესე რეკლამები ხტებიან ხოლმე და ერთხელ ერთი რეკლამა ამოხტა, სადაც ცხოველთა სამყაროზე იყო ლაპარაკი. This internet, it's like it can be one's friend or one's enemy. ეს ინტერნეტი შეიძლება ადამიანის მეგობარიც იყოს, ან უდიდესი მტერი. But it was actually my enemy because it diverted me from what I was doing. But when I watched it, I got a lot of realization actually. და სინამდვილეში ის ჩემი მტერი გახდათ, რადგან იქით გადამიყვანა და მომაცილა იმ საქმეს, რაც არ მინდოდა რომ მოვცილებოდი, თუმცა ამ ვიდეოს ყურებით ძალიან ბევრი რამ გავაცნობიერე. There was lions and they were trying to catch buffalo, they were trying to kill different animals, and they would actually, few lions would approach and try and get one on its own. და აქ იყო აღწერილი, როგორ ცდილობდა. ლომი ან ლომთა ასე რომ ვთქვათ ჯგუფი დაეჭირათ ერთი ირემი, რომელიც გარბოდა. And the buffaloes, they're actually powerful animals. They would turn and they would run at the lion, and the lion would run away. All the lions would run away. But you could see what was happening. They were trying to make the buffalo follow them until it was on its own, and then they would turn on it. უფრო სწორედ კამეჩზე იყო საუბარი. და ეს კამეჩი ძალიან ძლიერი ცხოველი გახლავთ, რომ შემოუბრუნდა ამ ლომებს და იქით დაუწყო დევნა და ეს ლომები გაიფანტნენ, ასე რომ. So I realize, it's just like Maya. It tries to get us on our own, away from the association of devotees. The buffalo is fully protected when they're all together, but if they're separated, they're actually the lion's too powerful. და მერე, სინამდვილეში, როდესაც ამითი გავაცნობიერე, რომ ლომები ცდილობდნენ, რომ ესეთი მარტომყოფი კამეჩი დაეჭირათ, რაც მაიას გავს, რომ გვეუბნება, მოდი აქეთ, მოდი გამოცალკევდი. სინამდვილეში კამეჩთა ჯგუფის მიმართ ლომები უძლურები არიან. That's why it's always best, if we can chant in the association of devotees also. აი ასე და ამგვარად, თუ კი ჩვენ ერთგულების წრეში გალობას მოვკიდებთ ხელს, მაშინ საუკეთესო პირობებში ვიმყოფებით. This is where the false ego can be our friend. აი ზუსტად ესე, ცრუ ეგო შეიძლება დაგვიმეგობრდეს კიდევაც. We don't want to be seen sleeping in japa by all the devotees. იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა რომ ასე რომ ვთქვათ, გვეძინოს ერთგულები როცა გალობენ და მე მეძინოს, ეს არ შეიძლება. Okay, so Ajamil was very, very. But we're all very fortunate. We're actually more fortunate than Ajamil in many ways. So we just have to take advantage of it. სინამდვილეში ჩვენ უფრო ასე რომ ვთქვათ, კარგ სიტუაციაში ვიმყოფებით აჯამილასთან შედარებით. ასე რომ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს კარგი პოზიცია. Everything's there. ყველაფერი We just need to utilize it, that's all. ყველაფერი ადგილზეა, უბრალოდ უნდა გამოვიყენოთ ეს. Okay, Grantharaj Srimad Bhagavatam ki jai. Srila Prabhupada ki jai. Dayananda Swami Maharaj ki jai. Jai. შეკითხვები არ იქნება? Maharaj, devotees are asking if there is possible for a questions section. Is there a possibility to ask a question? Yes. დიახ. მე რუსულად ვეტყვი, კალინძი მატაჯი ხო გესმის? კაი. Большое спасибо Махараджу за лекцию. Я, наверное, что-то не поняла, упустила какой-то момент, когда, он говорил о преданных, живущих в храме. Почему не может этот, как я перевод поняла, почему не может преданный, живя в храме, счастливо служить, что он называет, что вот называется или что является тем неправильным состоянием, которое может быть у преданного, живущего в храме. Это ж вроде нормально, что они счастливы и наслаждаются своим служением или вот тем положением. Он что-то сказал, что это не так, и я не поняла, что он имел в виду. Maharaj, Radha Pava wants to clarify her understanding. She understood that you mentioned that a devotee living in a temple might not feel happy, though all the conditions are there. So what is that causes that unhappiness? What kind of improper behavior or what are the mistakes that they conduct that lead to such state? If she understood correctly what you said. I can't remember saying that. I didn't say a devotee can be unhappy. I said that all I said was that, living in the temple, we have more facility than outside the temple. მე გადავთარგმნო, კალინდი მატაჯი? ხო, მოკლედ მე ეს არ მithქვამს, რომ ერთგული არ არის ბედნიერი ტაძარში, მე ვთქვი, რომ ტაძარში უფრო მეტი შესაძლებლობაა, ვიდრე ტაძრის გარეთ. I mentioned the devotee in England who came to the temple and became well situated, and then when everything was nice, he went back out to enjoy the material energy. But I didn't say that he was actually unhappy, he was actually happy, but he thought he could actually go outside and it would all be okay. მე ვთქვი, რომ ინგლისში როდესაც ვიყავი, ერთი პიროვნება შემოვიდა ტაძარში და დაიწყო ტაძარში ცხოვრება და ძალიან ბედნიერიც იყო, არ მithქვამს, რომ უბედური იყო, პირიქით, ძალიან ბედნიერი იყო, თუმცა მოინდომა, რომ წასულიყო გარეთ, ტაძრის გარეთ და იქ გამხდარიყო უფრო ბედნიერი და 6 თვის შემდეგ დაბრუნდა. ისეთი როგორც დაბრუნდა. He gave up the process, that's the point. მან უარყო პროცესი, ანუ უფრო სწორედ დაანება თავი ამ პროცესს. ჰარე კრიშნა. მადლობა დიდი. აი ეს მინდოდა გამიგო. ალბათ არასწორად გავიგე, იმიტომ რომ ტაძარში მაცხოვრებელი უნდა ბედნიერი იყოს. Maharaj, that's what I wanted to hear. Radhabhava Mataji saying that that's what I wanted to hear, Maharaj. Actually, I misunderstood the point, but now I understand that who is living in the temple should be very happy. Right? Everybody who's practicing should be very happy, because everybody has a different kind of conditioning. But yes, living in a temple does provide more facility for devotees who are able to live that life. დიახ, სინამდვილეში ვინც ცხოვრობს, უფრო სწორედ დიახ არ უთქვია, ვინც ცხოვრობს ტაძარში, მეტი შესაძლებლობები აქვს ამ პიროვნებას, რომ ასე რომ ვთქვათ, პრაქტიკაში იყოს. აი ეს იყო ძირითადი აზრი. კი, ჰარე კრიშნა. Hare Krishna. I don't know if it is even okay to ask this question or not, but I'm very curious that how do grahastha devotees maintain their life, maintain their devotional life? There is so much distraction from association of Matajis. So I don't understand how is it even possible to maintain devotional life? ლუკა არ გადათარგმნი? უი, ბოდიში. I have to translate, Maharaj, yeah. Sorry. ტილაკ პრაბჰუ კითხულობს, არ ვიცი ეს უნდა ვიკითხო თუ არაო, მაგრამ მაინც ვიკითხავო და ესე იგი, როგორ ინარჩუნებს ადამიანი ტაძარში ცხოვრებას, ასე რომ ვთქვათ, კარგადო, როდესაც ამდენი აღელვება მოდის ჭკუის, როდესაც მატაჯებთან ურთიერთობაში ხარო. I remember Hayagriva went to Prabhupada, he was a brahmachari. He said, Prabhupada, he said, I'm I'm getting attracted to the opposite sex. I think I need to get married. Maharaj, you asked Prabhupada or someone? Someone. Hayagriva. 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 Hayagriva, ერთ-ერთი პრაბჰუპადას მოსწავლე ერთგული, მას შეეკითხა, რომ პრაბჰუპად, როგორ უნდა დავრჩეთ ბრაჰმაჩარად, როდესაც ამდენი მიჯაჭვულობა მაქვს საპირისპირო სქესის მიმართ, შეიძლება ცოლის მოყვანა მჭირდება. And Prabhupada said, Hare Krishna. და პრაბჰუპადამ თქვა, ჰარე კრიშნა. And they tell him to really absorb himself in the chanting. და მოუწოდა მას, რომ ძალიან ყურადღებით ეგალობა წმინდა სახელი. So, we have to give the process a chance. We have to really, if we really absorb ourselves in the process and we still feel some inclination to associate with the opposite sex, then we need to get married. If we're not properly engaging in the process, then that may be the problem. სინამდვილეში, ხო, ჩვენ შანსი უნდა მივცეთ ამ პროცესს, რომ იმოქმედოს და თუკი ესეთი გულწრფელი მცდელობის შემდეგ მაინც დაგვრჩება ჩვენს ესეთ მიდრეკილებაში მიჯაჭვულობა საპირისპირო სქესის მიმართ, მაშინ შეიძლება უკვე დავქორწინდეთ. Yeah, the chanting's so powerful if you take shelter. და თუ კი მივცემთ ჩვენს თავს, ასე რომ ვთქვათ, წმინდა სახელის თან შეფარების, თავის შეფარების საშუალება ძალიან ძლიერია იგი. Okay. კარგით? Is that it, everybody? Thank you very much. Hare Krishna. ძალიან დიდი მადლობა, ჰარე კრიშნა. Jai. Dayanand Swami Maharaj ki. ჯაი. Jai. Haribol. Thank you, Maharaj.